როგორ შეიძლება ადამიანო შახტას შახტიორი კაცი გერფას და იქ ვარო 500 ლარი 400 ლარი 350 ლარი თუ გინდა 600 ლარი სამკერვალოს ქალბატონები რომ მოვიდნენ აი ექსპლუატაციას რო უწევენ ამ ქალბატონზე ეს ერთ ჯამში საერთოდ აჩვენებს იმას რა სიტუაციაა ჩვენ ქალაქში რა სიტუაცია არის დამსაქმებელსა და დასაქმებულს ურთიერთობაში ანუ ფაქტიურად ურთიერთობა არ არსებობს მე მაქვს ეს დახარე თავი წადი მიაკეთე შენ სამკე გამოდი ჭამე საჭმელი დაწეკი ლოგინში არ არის ეს ხალხო ნორმალური დაწყებული არის პროცესი აქ უკან დასახლებული გზა ფაქტიურად არ არსებობს ჩვენს უკან ხრამე არის ჩვენს უკან არის დიდი უცხოელი რომელიც და ზახა ხალხი არ გადავა არ უნდა გადავარდეს ეს ჩვენზია თითოეულ მათგანზე დამოკიდებული რატო უნდა ვიყო ჩვენ ამ ხელში რა დავაშავეთ ის რომ პატიოსნები ვართ ის რომ ხელებზე ფუტკები გვაზის ის რომ წელი გქვია სიმძიმეების აწევით ეს დავაშავეთ ჩვენ რო დღეს შახტიორები ვართ ამიტომ უნდა დავისაჯოთ ასე ამიტომ არ უნდა მოვიპოვოთ ლუკმაპური 21 საუკუნეში რომ თავი გავიტანოთ თვითონ დონდონ რო მუშაობა შევძლოთ იქ და ოჯახი გამოგვეფოთ ახლახან შევნიშნეთ შახტის ადმინისტრაცია ძალიან გთხოვთ ერთი წარმომადგენელი რომელსაც შეგიძლიათ საუბარი ხალხთან მოვდანდით აქ უთხარი დამხავს ერთი სიტყვა კიდევ წყლად გეუნები თქვენ თუ არ მოხვალთ აქ ახლა იცოდეთ რომ არც ბავშვი დარჩება არც არავი ყველა მოვდივართ თქვენთან ჩვენ თუ დავედებით მესამე სართულზე შემოვარდ ახლა თქვენ კომფორტ და იქ გამისაუბრეთ ფაში და დავხალთ ანარი კომფორტია იქ არა იმ სიტივაში არა იმ ხინვაში თქვენ სასტუმროებში დავიდები მივდივარ ჟურნალისტებიან და შევდივარ თქვენ მესამე სართულ კომფორტში იმას რომ საქართველოს ნახავთ თქვენ შეგხვდებათ ნახეთ ფიზიკური შახტა რა დღეში არის ჯავკეტავ ციგდილე ჯავკრით მიგვაყურებ ციგლებს მიგვაყრით ციგლებს და როცა გინდა მაშინა მოდი აკეთე და რაპერად კიდე ისე ამოდი ჩვენი აბანო ნახეთ ცოტა შეადაროს ხალხმა ჩვენი აბანო და თქვენი აბანო არ გვინდა მაგნაერი მაგრამ სიზუსტავეთ ელემენტარული ბანჯარა რო ჩაგვიცოთ არ შეგეძლოთ ამ გეიხანი აი ასეთ პატარები თითეულ ჩვენ ოჯახებში ვისაც ახვავს აი ამათ რომ მოშივდეთ ეს არის ჩვენი სიცხვილი და იქნება ყოველთვის სიცხვილი იქნება ეგ იქნება იმიტომ იქნება უარგისები გამოვდიო უნდა მოშივდეს ვიღაცა ოლიგარქების გულობისთვის რატო აი შეკითხვარი რატომ უნდა მოშივდეს აი გამოდის რომ დაუბრუნდი ისე უკან შევახსენოთ ერთმანეთს რა დღეში ვიყავით უშუქობაში სიცივეში დანგრეულ ტყიბულში აგურ აგურ რო იყიდებოდა ჯარცი აღარ არის ლაპარაკი თქვენი ერთად გომა არის მარტო ტყიბული საქმე თქვენი ერთად გომა არის ქრისა საქმე სადაც გაფიჭვა თქვენი ერთად გომა არის ჭიათურის საქმე რომელიც გაჩერებულია ასევე ზესტათონის საქმე რომელიც ზორსადა შეიძლება მალე დაიწყოს გაფიჭვა გაზრეთი და სხვა ინდუსტრიული ზონები ეს ზონები არის უმნიშვნელოვანესი სტრატეგიულად სახელმწიფოსთვის მაგრამ სახელმწიფო ხურს არ იბერტყავს თქვენ მოთხოვნებზე ბიზნესს აქვს მინდობილი ყველაფერი ბიზნესმენი დიქტატორი და ხალხს დასაქმებულებს თუ დაუსაქმებლებს ყველას ეთქვა აქტიურად ეს აქტიური მდგომარეობა ჩვენ არ უნდა დავუშვათ და ჩვენ არ უნდა ველოდოთ არავის არცერთ ინსტიტუტს არცერთ სახელმწიფოს არამაძგენას არცერთ პარტიას ცვლილება არის ხოლმე შესაძლებელი თუ თქვენ იდგებით ერთად და დამეწმეთ რომ ჩვენ ყოველთვის თქვენ თავისთავად ვიდგებით თქვენ დაინახეთ შიშველი ეკონომიკური სინამდვილე შეშველი ძალაუფლებრივი სინამდვილე გაუსწორეთ მას თვალი უარი განაცხადეთ ამ ეკონომიკური უმძიმესი სინამდვილის რაღაც ილუზიებით შეფუთვაზე ხელოვნური ყვავილებით მორთვაზე და ეს არის რევოლუცია ცნობიერებაში ეს არის პირველი რევოლუციური ნაბიჯი გათავისუფლებისკენ და თქვენი ბრძოლა არ არის არასპონტანური არამედ უკვე თანმიმდევრული ახლა მნიშვნელოვანია რომ სოლიდარობა გავრცელდეს ქვეყნის მასშტაბით, რადგან თქვენი მაგალითი, თქვენი შემთხვევა მაგალითად ემსახურება ქსნელმუშებს, ჭიათურელმუშებს და ასე შემდეგ. რაც შეეხება მხარდაჭერას, ჩვენ სტუდენტები, სოციალური მოძრაობები და ასე შემდეგ, მაქსიმალურად ვეცდებით რომ გავაჟღეროთ თქვენი ინტერესები მედიაში, აკადემიურ სფეროში, საჯარო სფეროში და სხვა მდუმარე სფეროებში. ხალხი ვინც გვიყურებს ახლა და ქვეყნებში, სხვადასხვა ქალაქებში. აი ერთი ბიძგი ჭირდება თემგელზე, ეს ბიძგი არის ტყიბულში. აი უიმედო, სასოწარკვეთილი ადამიანი,
რომელიც აი მაინც ვერ მივაწვდე ხმას. რა უქნა, ეძებს, შველას ეძებს ირგვლივ. აი ეს არის შველა, აქედან უნდა დაიწყოს შველა თითოეული, თითოეული გაჭირებული ადამიანის, თითოეული მუშის. აი აქედან, აქედან მოედებათ, აი მოვენდებით მთელ საქართველოს. ჩვენ შეხვედრებზე 10 ჯერ მაინც ვიყავით შესული. აი რა ხალხში ვარ ჩვენ, იცი რა გითხრეს? ჩვენ პრობლემაზე იცით რო არ მოგვისმინეს? თავიანთ პრობლემებზე დაიწყეს ლაბარაკი. იცი, ჩვენ არ აგვაქვს მეტი საშუალება. არცეთ ადამიანს, ვინც იქ მესამე სართულზე ზის, არ უთხოვს. მე მოვიკლებ ჩემი 1000 ლარიან ხელფასზე, 1000 ლარს მაინც და თქვენ მოგცემთ. არ წამოწდებიათ. მე რა ვქნა? აგერ ყველა ჩვენ მეშახტეს მიჩერები ვარ. იმ მეშახტეს პრობლემას მე ხელით გამომიყვანეს. სიგრძის გამომტაცეს და დღეს ჩემ გვერდში დგანარიან. მე ჩემი შვილი გამომტაცეს სიგრძისა, გადავარჩინე და ცოცხალია დღეს. ბევრი მეშახტეები, ბევრი საზღარი წრების გამომიყვანია და არ დაგვიზოგია თავი. დღეს მე თქვენ გვერდში მიგულეთა ჩემი დოდარი, ჩემი ბიჭები, აგერ ყველა ეს ველი მეშახტეები, ყველა ერთად გგებით. ეს ტყიბულის მეშახტეების გადასაწყვეტი საქმე არ არის მარტო. ყველა ტყიბულელი პედაგოგის, მეშახტის, ვაჭარის და თუ ვიცით, ნიდა მძღოლის, ტაქსისტები როა, ყველა თქვენ გვერდში დადგება. ჩვენ მაგას წავალთ მაღაზეს, მაგრამ მე მაპატიეთ რომ არ მინდა ასე გადიზარდოს. რო ჩვენ ჩვენი ნერვები აღარ მოვთოკოთ, ჩვენი მოქმედება არასწორი იყო დღესაც, მაგრამ კარგია რომ შედობიანად ამთავრდა ყველაფერი. ვეღარ მოითმეს ეს ხალხი და ბოლო-ბოლო წავლიან შტურმზე და შტურმი არ მოგვიტანს ჩვენ კარგამას. ამიტომ ძალიან ყველას ვთხოვთ, აქ ყველა ჟურნალისტები ხართ, გააშუქეთ ეს ყველაფერი. მე ვთხოვდი ბატონ გამგებელს აქ ჩვენ გვერდში დგას და ფიცი დადო რომ ჩვენ გვერდში დადგება. ხალბატონი ერისო არ დგას და უნდა დადგეს და უნდა მიაწოდოს იქით ხმა რომ ჩვენი შეჩერება აღარ იქნება. ან უნდა იყოს ტყიბული, ან უნდა დასამარდეს ტყიბული და დასამარების უფლებას ჩვენ ტყიბულისას არ მიგწევთ არავის. მაპატია, დიდი მადლობა.